გლოცავთ ყველას, კიდევ გილოცავთ წმინდა გიორგობას, გილოცავთ ყველა დღესასწაულს, გავძლიერდეთ, მოვიძღინოთ, როგორც შევხედოთ წმინდა გიორგის, შევხედოთ მოწამეებს, შევხედოთ ქრისტეს პირველ რიგში, უფალს შევხედოთ, უფლის მოთმინება ვისწავლოთ, მოითმინა მან, ჩვენც დაგვიბარა მოთმინება და გვითხრათ Დევას, ხომ ვის ბოლომდე მოითმევს, ის გადარჩება მოთმინებით და სიტყვით და მოიპოვეთ სული თქვენი. იესო ქრისტე როდესაც იერუსალიმში მივიდა, გადაიმყოფებოდა ტაძარში სოლომონის კარიბჭესთან, მას გარს შემოერტნენ იუდეველები და უთხრეს, სანამდე უნდა გვიმწარებდეს სულსო. თუ ქრისტე ხარ, მითხარე პირდაპირ. მიუგომათ იესომ, გითხარით და არ მერწმუნდით. საქმენი, რომელთაც ვაკეთებ მამის სახელით, თვითონვე მოწმობენ ჩემთვის და მე და მამა ერთნი ვართ, აი მონოთეიზმის შესახებ მინდა გავუსვახაზო. ქრისტე ერთ მერტის სწავლებას კარგავს, ერთ მონოთეიზმი. ეს არის მამის იზის და სულიწმინდის შესახებ სწავლებას. ეს არის ტრინიტარული მონოთეიზმი. ანუ ვინც მონოთეიზმია ქრისტიანობა, ეს არის ერთი ღმერთის ყოვლადწმინდა სამების რელიგია. ანუ ეს მონოთეიზმი და ძლავრი მონოთეიზმი თავისი სიღრმით რომ ადამიანს ყოვლისაგან ბოროტისაგან იცავს და განაგდებს ყოველივეს, როგორც ამ შემთხვევაში არის. მაშინ იუდეველებმა ქვებს დასტაცეს ხელი და მის ჩასაქოლად გაიკაჩეს. უნდა ჩაიქონონ ქრისტე წარმოიდგინეთ. იესო მიუგომათ ერთი ღმერთი ეუბნება, განკაცებული ღმერთი ეუბნება. მრავალი კეთილის საქმე გიჩვენეთ, მამისა ჩემისა მიერ, რომელი მათგანისთვის მიპირებთ ჩაქოლმას. რომელიმე რატო ადამაშავ, რისთვის მიპირებთ ჩაქოლმას. მისთანაც ოდვა არის. რაც მე თქვენ საქმეები გიჩვენეთ, რაც მე თქვენ სასწაულები გიჩვენეთო, რაც მე გავაკეთო, რისთვის მიპირებთ ჩაქოლმას, ქვებით ჩაქოლმას. მიუგეს იუდეველებმა და თქვეს, კეთილი საქმისთვის კი არ ჩაქოლავთ, არამედ ღმერთის გმობისთვისო, ვინაიდან კაცი ხარ და ღმერთად მოგაქვს თავი. უფალმა უპასუხა მათ, კაცი ხარ და განკაცებული ღმერთის დოგმატი. აი, ვინც ირწმუნა ქრისტე როგორც ღმერთი, განკაცებული ღმერთი, ის არის ნამდვილი შევიდა ქრისტიანობის სიღრმეში. ეს ძალიან რთული დოგმატია, დიდი სულიერობა უნდა ამას, რომ განკაცების დოგმატი შეიმეცნოს ადამიანმა. ყოვლადწმინდა სამების მწვერვალი, ყოვლადწმინდა სამების დოგმატი შეიმეცნოს ადამიანმა უდიდესი რწმენა და ამაში დიდი ჩვენ უნდა ვივაწოთ ძალიან, რომ წმენის პირდაპირ პროპორციულად თანდათან ჩვენ სულში იხსნება ეს საიდუმლო. არ ვიცი როგორ ყველა ადამიანი თვითონ განიცდის, შეიგრძნობს, განიცდის და რაღაცა ტრანსცენდენტული ცოდნა ეძლევა ამის შესახებ, მეტაფიზიკური ცოდნა, მაგრამ განკაცების დოგმატის საოცრება ესეც. მათ ვერ დაინახეს, ვერ შეიგრძნეს, ხედავდნენ და ვერ ხედავდნენ, იხურებოდნენ და ვერ ხედავდნენ. ესმოდათ, მაგრამ ვერ იგებდნენ და ქრისტეს ნალაპარაკებს ვერ შეიმეცნებდნენ. ის სიტყვას და უპასუხა, თუ არ ვაკეთებ მამაჩემის საქმეს, ნუ მერწმუნებ და თუ ვაკეთებ, მე რომ არ მერწმუნოთ, საქმეებს მაინც ერწმუნეთ, რათა შეიცნოთ და ირწმუნოთ, რომ მამა ჩემშია. ხედავთ, მამა ძე და სულიწმინდა. სადაც არის ქრისტე, იქ არის მამაც და სულიწმინდაც. სადაც არის სულიწმინდა, იქ არის მამაც და ძე და სადაც არის მამა, იქ არის ძე და სულიწმინდა. ეს ერთი ღმერთი, ერთ არსი, ყოვლადწმინდა სამება. ხოლო მე და მამა ჩემშია, ხოლო მე მამაში, მე მასში. ანუ მე ვარ მამა არის ჩემში და მე მამაში. მაშინ კვლავ დააპირეს მისი შეპყრობა, მაგრამ განვიდა მათგან და კვლავ გავიდა იორდანის გაღმა იმ ადგილას, სადაც უწინ ნათელს სცემდა იოანე და დარჩა იქ. აქედან ის ხშირად დადიოდა სხვა ქალაქებში და დაკვირს, სადაც იყო სინაგოგები და ასწავლიდა ხალხს. ანუ ასწავლიდა ეს ძლიერი სწავლება, მთავარი სწავლება, ეს რომ ერთი ღმერთის შესახებ ჩვენ ვწავლთ ქრისტე ღმერთი და მისი იმედი გვაქვს და მისი იმედით ცხოვრობთ. და აი ამ სიტყვით, აი ამ მადლით, რომელიც მოგვეცა ქრისტეს მიერ, აი ამ სიტყვით და აი ამ რწმენით აღასრულებდა წმინდა გიორგის სასწაულს. პირველ რიგში რა გადაიტანა, გახსოვთ, ხო წმინდა გიორგის ცხოვრება, საუკეთო გადავხედოთ კიდევ და საოცარი სასწაულებიები. აი მართლაც რა შეუძლია რწმენას? რწმენას შეუძლია, რომ ადამიანი გამოიყვანოს თავისი ადამიანური საზღვრებიდან, მე ვიტყოდი, გადალახოს რაღაცა ზეადამიანური ქრისტიანული გაგები და არა ნიჩეანური ან სხვა გაგები. ზეადამიანური ესეთი შესაძლებლობა მისცეს მას. ის რასაც თვითონ ადამიანი ვერ გადაიტანს და ვერ გაიგებს, ვერ შეძლებს, იმას რწმენით გადალახავს, შეძლებს და ისეთ წამებებს და ისეთ საშინელ განცდებს გადაიტანს,
როგორც წმინდა გიორგი გადაიტანა, წარმოიდგინეთ რა არ გადაიტანა მან, დღეს რომ მისი წამების დღეა, ხო? 6 მაისი არის თავისუფლების დღე, წამების. აი ეს რაც გადაიტანა, ამას მხოლოდ ცოცხალი ღმერთისთვის, მამის ძის და სულიწმინდის და განკაცებული ძის, რომელიც არის ხილული მამისა, ანუ სადაც ხედავ ქრისტეს, ვინც ქრისტე იხილა, მან იხილა მამა, როგორც ეუბნება, ვინც მემიხილა, მან მამა იხილაო. ანუ ქრისტე არის ხილული მამისა და მამა არის უხილავი ძისა, როგორც წმინდა მამები ამბობენ, ხედავთ? ამიტომ ამ სიტყვის, რომლის ამ სახელის იმეში, ქრისტეს სახელის იმეში, მუხლი მოიდგება მთელ სამყაროში. ესეც იერარქია, მიწაზე ჩვენ ადამიანები, რომლებიც ვადებ თუბალზე ჯოჯოხეთში, ყველა მიწის და ყველას თავზარი ეცემა ამ სახელის წინაშე და ყველა მუხლს იდრექს ამ უზარმაზარი ცეცხლ გამლეվել არს ღმერთ და სახელი მისი, ასევე ცეცხლ გამლეվել არს. გარს აღადგენს ორწლიანი ადამიანი ქრისტეს სახელი. თებს გადაადგილებს, პირველში საკუთარ თავში გადაადგილებს იმ ცუდს და განწმენს. ესეც უდიდესი სასწაულია. შენში ჩაკეტილი გზა, შენი ჩაკეტილი ცხოვრება, შენი ჩაკეტილი ცხოვრების, შენი თვითონ ცხოვრების პრობლემები, შენი წვრილი თუ დიდი პრობლემები გადალახა. გააღწიო ამ ჩიხიდან, რომელშიც ამ ბრძოლებმა, ხილულმა თუ ხილულმა ბრძოლებმა მოგიყვანა ამ ქვეყანაზე და გაწვალდი ბოროტის ბრძოლისაგან, გაწვალდი შენი სულიერი დისკომფორტი გაქვს, სულიერი ჰაერი აღარ ყოფნის, ბრძოლები გაქვს, ხილული თუ ხილავი, აზრით, სიტყვით, საქმის, შენი ცოდვებისგან აღარ იცი საწახვიდე, მაგრამ მოგცა ქრისტემ ამ სახელით შენდობის საოცარი მადლი და შენდობის საიდუმლოზე აგებული მთელი ქრისტიანობა, შენდობის პატიების საიდუმლო. ამიტომ ვიძახი რომ ჩვენი მთავარი სიტყვა ჩვენს ლექსიკონში, სულ ყოველდღიურშიც შენდობა, შემინდე და იყოს სიტყვა ხშირად ამბობს ოჯახში ცოლ-ქმარიდან დაწყებული დიდ და ძმით, მამით თუ შვილით თუ უფროსით თუ უმცროსით არასდროს არ არის ცუდი ტონი და რაღაც თავის დამცირება, თავის დამდაბლება სიკეთეა და კეთილშობილება შემინდე. აი ამაზეა თქვენი ქრისტე ვიცით ეს ყველაფერი. ამიტომ მინდა რომ აი ამ სახელით ვიაროთ და ვინც ამ სახელით ივლის ერთმანეთ და იცით ეს ძალიან კარგად გახსნო რომ ის დგას გზაზე, ჭეშმარიტ სასწაულზე მიმავალ გზაზე. მე ვარ გზა, მე ვარ ჭეშმარიტი და მე ვარ სიცოცხლე გაფრთხილებული. მას გზა ხსნილი ექნება, იგი მცოდნეა ჭეშმარიტებისა და კიდევ მეც გაიგებს, მეც და იგი ჭეშმარიტი სიცოცხლისთვის უკვე მზად არის აქ მიწაზე. აქ უკვე მას მარადიული სიცოცხლის და მარადიული ცხოვრების ჭეშმარიტი კანდიდატურა და მას ეძლევა უკვე აქ პოტენციალი იმისა, რომ მარადიულად იცხოვროს და მისი სულის ამოთხეში მოქცეს და მისი ადგილი უკვე იქ ზეცაში ჩაწერილია მისი სახელი იმ სულიერ წიგნში და მისი ადგილი უკვე გამზადებულა არც რო იცოდეთ. ამიტომ ყოველი თქვენთაგანი ყველაფერი იცის უფალმა, როგორც არის ნათქვამი, ყოველი თმანი თქვენი აღრაცხილ არიან, ყველაფერი იცის, არაფერი არ გამოეპარება. ერთი ჩიტი და ერთი რამე რომ ჩამოვარდება, ხო? იმან იცის სად რა ჩამოვარდა, სად რა ფოთოლიშლი არის ვეთქვი, სად რა მწერი ფრინავს, ყველაფერი იცოდება. მითუმ ეს ჩვენ ისი უნდა გეშინოდეთ, რომ წმინდა გიორგი მამის მაგალითი მოგცა, რომ მისი სახელით საშინელ დემონურ და საშინელ სიკვდილის მომასწავლებელ და მომაკვდინებელ და ტანჯველ საშიშროებებს უპირისპირდებოდა. აი ჭეშმარიტი მხედარი ღვთისა და ჩვენს ამის სიმამაცეში უნდა გავწდებით. არავის არ ჭირდება შეშინებული, დათქმული, დამცირებული, დამდაბლება სხვა, დამცირებული, გაუბედურებული, გაღატაკებული, ღვთის ხატება ამოშლილი, წმენა დაკარგული, დასუსტებული, დაბეჭდებული ადამიანი ეს არ უნდა დაუშვათ. არ უნდა დაუშვათ ეს რომ ჩვენ ესეთი ტიპის სულიერობა ჩვენ შევდაროთ. ყველაფერი რაც ეწინააღმდეგება კეთილშობილებას, ქრისტიანობას, ეწინააღმდეგება სიმამაცეს, ეწინააღმდეგება პატიებას, ეწინააღმდეგება ქრისტეს მის სიყვარულს, ეს ყველაფერი ღვთისაგან არ არის. და რაც სიყვარულია, რაც იმედია, რაც სასუება, რაც სარწმუნოება, რაც სიყვარულია ქრისტიანული, აი ის არის გზა, ჭეშმარიტება და სიცოცხლე. და მინდა რომ დიდი სიყვარულით ამ გზაზე გისურვოთ სუბუქი და თბილი სვლა. ძნელია, ვიწროა სასწაული ცათა, რაც ვიწროა. მაგრამ ის რაც ჩვენ არ შეგვიძლია, ვის შეუძლია? უფალ ჩვენი იესო ქრისტეს, იმიტომ რომ რაც კაცთვის შეუძლებელია, შესაძლებელია უფლისა ჩვენს იესო ქრისტესათვის. როცა საჭიროა ხელში საგიყვანს, როცა საჭიროა გადაგაფარებს თავის ფრთებს, ეთქვას აებრივ მის რაღაცა ამიცი დაცვას, როგორც გამოხატო გინდა
თავის სტიქარს, თავის უფლის კვართს, ესე ვთქვათ, გადაგაფარებს თავის დაგადებს თავზე ხელს, ჩაგიჩურჩულებს, მოგეფერება, შეგაგზნობინებს, რომ შენთან არის და ეს უკვე დიდი სტიმულია და ვერ შესაძლებელს შეგაძლებს. რაც მინდა გიორგი შეძლო ჩვენთვის მაგალითად. აი ეს მინდა და კიდევ ბევრი სხვა სიკეთე გისურვოთ როგორც ქრისტიანმა ქრისტიანს და დიდი სიყვარულში მივახოთ, გაძლიერდეთ, დაიხარეთ წინსვლა ბედნიერება, მრავალი წელი სიცოცხლე და ხნედიყავით. როგორც პავლე მოციქულები, ხნედიყავით და გაძლიერდით და დიდი სიბრძნე. ხნედიყავით და გაძლიერდით. უმეტეს აი ამ ძიმე ჩვენს ცხოვრებაშიც ბრძოლის ვედი ვართ უკვე ჩვენ თვითონაც. ის კი არა გარშემო თვითონ ვართ ბრძოლის ვედი. დღე თუ ხარ, ისიც თუ ხარ. ეხლა ეს კიდე დიდი თემაა, ვარ დავიწყოთ კიდე გამწობა და დაგალოთ და დაგვიხოთ მადლობა შეეცეს. ქრისტეს სიყვარული, ამისა ზიარებას მისაწმინდის იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.